Rewind. ვინ მოგიწვიათ კლიპში? ზათხად გავანადგუროთ თამთა. აუ შენ არ ახიტოთ ხო? ვაიმე როგორი ხედია. გამარჯობა ხალხო, ხეს ვიღებთ პირველ კადრებს კლიპის ყველა სხვა გადაღებები და ბიჭები ძალიან დავტვირთა ჩემი რაღაც ნივთებით, რაც კი შეიძლება დაგვეხმაროს გადაღებაში წამოვიღე, აქ ორი ჩანთა მიჭირავს. ესეც ჩვენი გადამხები ბიჭები და ედიტორები, რომლებიც მეხმარებიან კლიპის გადაღებაში. რა? სად მიდი? აუ, სად მიდი ხარ მართლა ესე წამოდი, სა მე რატო მოყვებით? 2 საათის მერე. გამარჯობა, დავაიგეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის გივარი. შენ არ გაქ არხი. მაშინ ათი. აუ, იმენა ფლოუ და ამღავა ტიპა. აუ, მეღად. აია, გაგიგდები. გიფი არის, ბრატ. აუ, რატო მიიწყავ? ესე უნდა. ვიკრიშნა, მოდი. საგრაბი ხავ რამის ვიც ამედე და ხაი ცოტა ხახდა და ხო სხვადასხვანაირად უნდა თქვა რა ნახეს ფლოუები ფლოუები ნაიც ხო ტექნიკური ვეში არის არე კრიშნა არე კრიშნა დან დანან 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 მოსტაველებო მოკიცხა. აუ მე ეს მომწონს, გიждები ამიმეზე. ვაფშე თუ მუშაობს აღარ. ესულია ვაშო. ბებლეთ. განათებას ვაწყობ, ჩემ გარეშე ნუ აწყობ, როგორ უნდა იცი? ამიყავე შენ როგორ? აი შეერო მიდიოდი. აი აქ დავდიოდი მე მიქსინგის კურსებზე 303 ჰერცში, ძალიან კარგი ადგილია და ძალიან კარგი კურსი იყო. აი ესეთი кай სივრცე დაგვითმეს. აუ მე რა მაგარი გონში არა. ასე მომა პირველად. რა? გამოდი მაქედან გავუშხელი. ერთი მილოვას აუწყდა და მეორეც მესამე გადაცემაზე დაემტო. მეტი არ მინდა რამე მოვიდეს მაგას. რომელი მწონე მოხდება ამ აუთფიტს? თუ მწონე არ მოხდება. ეს მოხდება. მაგ აუთფიტს თვალზე. ვაფშე თვალი არ გიხდე. დაბალს გაჩეს. პალეტო მულეტო. ეხა ძმა, მივარჯიშებს. მაზე გადავიროთ კლიპს. მაზე უკვე кай ფორმაში ვიქნები. დღეს ვაფშე არაფერი არ გიჭამიათ? არა. არც მე. რა იყოთ იმენა ღარიბები? რეპერები. უხდება ხო? რა. ერთი ნეონი, ნეონი, სადღა ხომ შევა ერთად. რა გადაგიღო ვერ ხვდები? ლოკი. ლიზა დადე მე. აი წავა. ერთი წავა. შევიკავო თავი, ფეხი. ექსი იღებს ხო და? გოგომა კარ თუ არ გიცდი? აუ რა кай რაღაცა. ტიკი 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 სლიმ შეირი. მივდივართ გალერეაში და იქ უკვე თამთად შემოგვიერთდება თქვენთვის ძალიან ცნობი და საყვარელი თამთა, რომელიც პივიპი ბათლის ბლოგებიდან გახდა ცნობილი. გამარჯობა.
No, I was going to be the Breaking Bad, a nice edition. Nice. God damn it. Skingos. ჩამოვსხედით ბომჯებივით, ველოდებით თამთას და ჩემს ბიძაშვილს. დღეისთვის ბოლო ლოკაცია. მეტია ძალიან დიდხანს არ გაგვეწევებათ, რომ ისედაც. რა? ლოკაცია. ისედაც ძალიან გათიშულები ვარ. რა რასისტულია ზე ხარ? გათიშული. კარჩო, ბევრი აა. ახტერაში იქნება ჩემი ინსტაგრამი, დაახლოვეთ, ოღონდ ჩემს არ დაახლოვეთ. Bruh. Damn, girl! MAMACITA, MAMACITA Chico, get the presents me now I can't wait to go to Tamta Erti Katsis da Gaudi Ward Nino's movie, that's Liz MAMACITA, MAMACITA Chico, get the presents me now Didi Madlova, Didi Madlova Dresh when we get clips Are the pirola dawaguyane Megonaro tpendak Bichabi Amdros Ay, esa galeria Megobrebo Maudi Tu ga interesab Zan sa interesu ragatsabi ეწყობა ხოლმე. უუ. ვა, ეს არ გინდა თმაშია. აუ, კი. მოიცათ. გამარჯობა, ჩვენ გვაქვს unboxing-ი. რა არის ეს? ეს არის მარველის საყვარელი ბლოკნოტი. დაგვესპონსორა მარველმა. შენ საყვარელი მარველის პერსონაჟი. აქვე. ხო? ვინ მოგიწვიათ კლიპში? კლიპში მომიწვია ენაის მეგრელიძემ. ენაის მეგრელიძე? კატოლი, мама, папа, გაგვიმარჯოს რა. ეს თქვენი პირველი კლიპია, ქალბატონო თამთუსი? ისე ვიმე ყავს რუსი? საყვარელი ანიმე? ნარტო. არა. ნარტო. ნარტო. უზუმაკი? გეკითხათ აზრი. ნათ 12-ის 20 წუთია და რატო ვერ გადავიღეთ კლიპი მოახსენე მაყურებელს? აი 20 არა ხო. რა იყო და რო ყოფილიყო რა? 20 წუთზე რა. ხო, ანუ რა. ესე იგები კიდე ჩემი აზრით. დიდა მითხრა რომ ეხლა ცხრის ნახევარზე სახში იყავიოთ, ეხლა ჩავეტიოთ რა. ჩავედიოთ რა 15 ესავი ქართული ნიფოპი სახო აჭამეთ ამ ბავშვს ჰიტები ჰიტებზე ბითებზე ვხლი ნაცები ჩართული ბითები წინ Skyress ხოლოდ ვარ წინ თბილისი ყველაზე წინ inside ყველაზე წინ ნენი გესმით ვია მამაზე ხო ჩამოსხედით ახლა ვისვენებ წეღან მურჩს გადაღებებს რომ ხამის 2 საათია მეგობრებო გვინოს წრუპავთ აი ძალიან მაგარი კლიპი გელოდებათ რა ძალიან ძერს აუ თვითონ ტრეკი ხმო იბაუნსებთ აი ეგრევე იბაუნს შანსი არ გაქვთ რომ არ იბაუნსებთ აი როგორი ტრეკი სინაზე რომანტიკა რაფინირებული ბნება კი მაგრამ სიუხეშეც არის ანუ კი ბუტალურობა კი ბუტალური ჰიპ-ჰოპს რაც აუკი კი ყავერ ვისაც ამ დრონდე კლიპი არ გინახავთ გადადეთ და ნახეთ იმიტომ რომ ეს ბლოგი დაიდება კლიპის მერე თუ მოგეწონათ ეს ბლოგი ესე იგი დააფოლოვეთ აი აქ სადღაც დაიწერება ეს subscribe like და share დიდ მადლობასაც ამოგახსენებთ უნდა ვჭამოთ კომენტარებში დაგვიწერეთ რა ვჭამოთ ახლა ჩვენ გოგოებმა და რომელი კომენტარით მოაგროვებს მეტ like-ს ჩვენ გადავცემთ ჩვენ შევჭამთ იმას ჩვენ ფინალო finito la comedia და ტარარიტარარიტერერე ეს თურქული არის იტალიური ეხა თურქული ვაიზლერენ დეშლერ Tito, sono ricco, papà guarda come Pippo, questo Witton, voglio solo fare bingo, dopo bingo, scopo spingo, bingo, sto facendo questa roba grande, me la faccio solo frate indoor. Freeway!
როგორ მიბერავს? მოდი თამთა გავდისოთ. მე მყავს მეზობელი მეგობარი თამთა, თბილისში რო ჩამოსულიყო შემოიარა ცხრამთა. ჯეორები! ანუ ხალხო ეს არ დაიჯერეთ, უბრალოდ ხადაობენ. ანუ ჯეორები. ნინო არა რეალიზებული აპაჩინო. ში! მზად ხარ? შენი უკანალი ლამაზია, ვითომ ფონი, მაგრამ შენგან არ გასულა ზესტა ფონი. გაიმარჯვა მეგობრობამ. მადლობა გიანა. მზად ხარ? გავანადგუროთ თამთა და გადავაგდოთ. შენ თავი ვიგონია, მე არ ვიცი, მინაჟი. დროზე დავა ჩამოირეცხე გტონა მაკიაჟი. დღე მეორე, დღეს დაგვრჩა სახელოსნო ბარში კადრები. დღეს ცოტა კლასიკურად. ბარო, ზდ ბიჭები. სტილიდანსა. რა ერთ ფერებში ხარ თქვენ? ის ნაიგზე ადიდასი აქვს. მადარე და ტრევის კოტის მაიკა. თქვენ ასკები აქვსია თუფაქის. დეიო, მეც რო ვარ და სისტერი მოდუსი. ნათია. ნახე? აუ, იმდენი ფრიდან შეიძლება ამის გადახალჩე. ეს კიბეები ზალამაზია. წინდა ის საბაჭოში ჯუაში. განათება რო კარგად იყალი, კაია, კაია მაგრამ არა არა ძალიან მაგარია. როგორ მიწრება რა? დიტო გაეთრიეს. მეორე ჯამა და AKA GMT საერთოდ AKA აფრიკელი იმერელი. ჩვენ ვიღებთ ვიდეო ბლოგს, აიცა როგორ შევატრიალო. რეცენტერი კი არა, მიმიტრიალე კამერა. მოიწე ახლა. ფოტოს კი ნუ მიიღებ. არ ვიღებ ფოტო. ნუ მოდი ხარ ესე ამი. დღეს რეიბობთ. არა. არა. დაიხარეთ ა. სასტავს ამეხარეთ რა. აუ შენ არ ახიკოთ ხო? ხო. შენ და ნინო მოდი ერთი აკენახრით მეორე. მარჯვენა ღილაკ სამჯერ 1 2 3 ბავშვებს რო ეკითხებიან 9 ჯერ 7 რამდენია და 9 ჯერ 7 63 რათია ჩაკე ათია ნენელა დაიწყო თუღა არ არის ესე. ბოლო მონაკვეთი თამთა უეჭველი უნდა გააკეთოს. როგორ? მოძლებს აუცილებ და რაღაც ვითომ მაქვს. And I say hi. Hi. ორიო და სიკვით მიმართა ჩემს მაყურებელს. გამარჯობა პირველ რიგში. ძალიან საინტერესო კადრები. რა ფილტრი მაგას? არა ეს ფილტრი. რა არის? აბა ესეთი რა? არა. ეგეთი ხარ, მაგრამ ეს რა არის? ძალიან საყვალები ხარ ყველა. ოღონ ნეტა აქ არის, ოღონ. Help. გამარჯობა, ნიორ ჯამათა. და დაახლოებით. ნამდვილად რომ დაგანდაჟეთ გადავყვეთ. გამომიწერეთ, დაანფოლოვეთ. აი აქ, სადღაც იქნება აი აქ. აი აქ, როგორ იყო თამთასთან მუშაობა? ეს ან ოფიციალს ნავიგას რადგან მათემატიკა ცოტა კარგი იდეა ხარ. ძალიან კონცეფციული შერწყმა იყო, მინდა ვთქვა. მე ვარ ბარმენი, ეს არის ბარფუმენი. დაკვირდია ენა ის ერთზე. ა უკვე ძალიან დაღლებები ვართ ყველა. ოზის ძალიან დიდი მადლობა. ჯიგერი და დავიშალოთ ნელ-ნელა. აი მეგობრებო, მოურჩით მე და თამთა. ჩა მოურჩით. და დანარჩენი არის რა. ლეგენდა ხალხო. იმენა იშრომა დაიხალა. რასა ყველა ცხედა? წამოდი 15-ზე. საჭმლის ფესტივალია სადღაც ხალხო. მაშ რა. იქაც რა. რა.
Ну, фестиваль ყოფილა, კუჭი გიხმებს სულ. აი, ძღოლს ვერ ვეუბნებით, სადღა ჩამოვით. ვერიდება, დაფიქსირება თუ ვერიდება. თასი კაცისი. და ვერ ვამბობთ, რომ სოკერთან გააჩერებს. მე მეგონა რომ ნინო უფრო იზამდა მაგას, მაგრამ მე შანსი არა. ჯეირანს თამაშობთ ვინიტყვის ჩამოსვლას. ჯეირანი. 1-0. ჯეირანი. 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 ვინიტყვი. არა მოგიგე. 2-1 იდიოტო, სამამდე. ჯეირანი. ხო? ყველას გძინავს, ყველას ხშია. აუ ეს არ მოგწონთ, მე ძალიან მომწონს. პირველად ვარ მეგობრებო, უკვე მესამედ ვამბობ. მეორედ ვარ. თამთას მოგწონებს ეგეთი უბიანში ჩაპული. მაგარი კიდია ყველაფერი. ეს არის ილია ჭავჭავაძე. ეს არის ბიბლიოთეკა, თავარი ბიბლიოთეკა. თუ ერთადერთი. თავარი ერთადერთი, რომლის აბრაც ჩამოყიდა 1923 წელს. აი, როგორი სასარგებლო ინფორმაცია. რუსთავში ექსკურსია თუ გინდათ 20 ლარად. დიდი. რუსთავის პარკი არ გინახავს, იცი რა ლამაზია? ბენდენია ინტერვიუთ არის მორთული. რა სემიჩკას როგორ ჭამა, იცი ეს გოგოს ხელს გადახვალ პარკი. აი მე რა მაგარი ლობიანი იყო. აი მე რა მაგარი ლობიანი იყო. როგორ მიბერავს? აი. რამე კენით. რამე კენით. რამე კენი და ნახე თუ გიმწუნო რიყა ნუმერ 1 ზურა ფინილი ბრუნა ძერნა ბრუნა რას ვაკეთებთ აქ ჯამად ჩვენ ვაკეთებთ ერთი წამი კამერებთან იმინერი ხო ჩვენ ვაკეთებს რაღაცა მას პლიზ ფრეიმ ხო არჩი ზედა გიორგას კადრია ხო და ნათიასი ა რა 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 კაი კაი ნე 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 Scout, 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 When I drop top, tell me to end. How are you, Eseti? Moitza? Eseti, moitza. ეხა გვინდა ესეთი შუაში გაჭრი. ერთი ეს აქეთ უნდა იყოს და ჟენ უნდა იყოს აქეთ ამხარი. მეგობრებო, ეს არის კლიპის მონტაჟის პროცესი. ოო, ბაის ვაკარია. ეხო წერთ ტექსს ჯამატასთვის. როგორც პროდიუსერ ტეგი არის, ეგრე მინდა რომ. ხო, პროდიუსერ ტექსს და რაღაცა უაზრო ინტერვიუს ავიტარე. ეჩემენ დარბაში. ვაიმე როგორი ხედია. დავიწყო. ვიწუჭები. Oh! Ah! Urita, mi arkochi. Chuma tvar ukve. JMT shot this shit boy. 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 ერთ დროულად რომ დავიწყოთ. რა ხავა მოვიწყოთ. სწორად ერთ დროულად. აუ, რა მაგარი და ქალები. ჩვენ ნაცი შავები ვართ. აუ გაჭედა რა. ძან ძან გაიჯესეთ, ორი ამოვარდება მეზობელი. შეგედი იცი? ო. ო, არა, ხო. ა, ბოზი. ო. უბრალოდ ხო, ანუ ხო. მე კიშლიუხებს უმღერი. შლიუხებს. მაგარი მე ერთი ვარი, მე მსუქანი ვიზიوار ვიდეოებს ვაედიტებ კომპლეტ. სათვალე გაკლია стереოტიპულად. ეს რა არის? კაპლი. კაპლი შე რასისტო. აი მოდი დავაფიქსიროთ რეალურად განხელაში რომ აი ზუსტად მაგიტო ვიღებ ბლოგს ედიტინგის პროცესში. ანუ კარგად რო გაიაზროთ 8 საათი აკეთებს 40 წამიან რაღაცას. აი ესე წვალებაში მუშაობ. გაჭედა. აი ესე და. რამალე გავიდა დრო არა? რამალე გავიდა დრო? ო. აა, არ მინდა ესე რომ შემოვიდეს, მინდა რომ შემოვარდეს იმენა. აი. ლიკვიდი? ჰმმ. ლიკვიდი შემოვარდა. Liquid in this building. Welcome your. ოპა, ოპა, ოპა. ვაი მე ტრიფი, აი მე ტრიფი. მოვრჩით ხალხო დღეისთვის. რა თქონდა? ჩუ, გამოვედით. პროდუქტიული დღე გქონდა ცოტა. ვიხალი ისეთ ვიღადავეთ, ვიცანცარეთ, მაგრამ ყველაფერთან ერთად საქმე გაკეთდა ძალიან სერიოზული ამ დრომდე. Ну, დარჩა რაღაც 1-2 წუთი მინიმუმ დასამთავრებელი, მაგრამ ჯობს რომ ცოტა გაიწელოს და ხარისხიანი იყოს. Yeah.
რუსთავში ამ ბოლო დროს იძახია რომ ისლიაო და როიცოდით რა მე ვაყენი. Okay, boys. გამარჯობათ. რუსთავში რო ჩამოდიხა და ჯამატმე გარეთ ვერ გიწდი. ხო, ოფერი უხდება ხო? და აი მიმი უნდა გავხადოთ ხალხო, უნდა გავმიმოთ. მეგობრებო. აა, მივხვდი ინსტაგრამზე. ეს არის ჯამატოს ტრადიცია, ყველა ვიდეოში. აა, ინსტაგრამზე მაქვს 5 ლაიკი, ისეთ ძერს ფოტოებზე რომ აუ, აბა, ძალიან მაგარი ფოტოები აქვს ხალხო. ინსტაგრამზე გადადით, დაათვალიერეთ, თუ და გაინტერესებთ, მიწერეთ ამ ადამიანს. სავარაუდოდ ამ ნაწილით დავამთავრებ ვიდეოს. იმედია მოგეწონებათ კლიპიც, დააფასებთ ჩვენს შრომას, საერთო შრომას, რა თქმა უნდა, უდიდეს წვლილ მიუძღვით ჯამატას, რომლის ინსტაგრამიც იქნება აღწერაში. დროებით დაელოდეთ სიახლეებს, ვლოგებს, კლიპებს, რეაქციებს და ასე შემდეგ. მომავალ შეხვედრამდე.